საქართველოსა და საბერძნეთის მთავრობებს შორის ეროვნული მართვის მოწმობების ურთიერთაღიარების და გადაცვლის შესახებ შეთანხმება ძალაშია. მისი ამოქმედებისთანავე მხარეთა კომპეტენტური ორგანოების მიერ გაცემული მოქმედი მართვის მოწმობების მფლობელები თეორიული ან პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების გარეშე შეძლებენ მიიღონ თანაბარი ძალის მქონე მართვის მოწმობა იმ სახელმწიფოში, რომელიც მათ კანონიერ საცხოვრებელს წარმოადგენს. შეთანხმებით განსაზღვრულია, რომ გადაცვლას დაექვემდებარება მართვის მოწმობის სხვადასხვა კატეგორია. საქართველოს მთავრობასა და საბერძნეთის რესპუბლიკის მთავრობას შორის ეროვნული მართვის მოწმობების ურთიერთაღიარების და გადაცვლის შესახებ შეთანხმებას 2024 წლის 26 ივნისს ათენში მოეწერა ხელი. მსგავსი ტიპის შეთანხმება საქართველოს ასევე გაფორმებული აქვს ესპანეთის სამეფოსთან და ირლანდიასთან, სადაც ქართული მართვის მოწმობების გადაცვლა უკვე შესაძლებელია. ჩვენს მოქალაქეებს, ვისაც საბერძნეთში მუდმივად ცხოვრების უფლება გააჩნიათ, ყოველგვარი გამოცდის ჩაბარების გარეშე შეუძლიათ, რომ ქართული მართვის მოწმობა გადაცვალონ ბერძნულ მართვის მოწმობაში. საზოგადოებას შევახსენებთ, რომ საბერძნეთი არის უკვე მესამე ქვეყანა, სადაც ჩვენს მოქალაქეებს საშუალება აქვთ გადაცვალონ მართვის მოწმობა. ადრე ეს შეთანხმებები გაფორმებული არის ირლანდიასთან და ესპანეთთან და ჩვენი მოქალაქეებიც უკვე სარგებლობენ ამ შეღავათით. ძალზედ მოხარული ვარ, რომ ყველა პროცედურა უკვე დასრულებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული შეთანხმება ამოქმედდა და ჩვენს მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ გამარტივებული გზით გადაცვალონ თავისი ქართული მართვის მოწმობები ბერძნულზე. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ შეთანხმება ვრცელდება ყველა კატეგორიის მართვის მოწმობებზე და მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია, რომელიც კიდევ უფრო აძლიერებს ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ მყარ და მეგობრულ ურთიერთობას. მინდა აღვნიშნო ის, რომ არანაირი გამოცდების ჩაბარება არაა საჭირო, არანაირი პრაქტიკები, თეორიები, რაც ეს ეჭიროება, როდესაც იღებენ მართვის მოწმობას, მხოლოდ განცხადების შეტანაა საჭირო. ასევე კიდევ კარგი არის ის, რომ ის ფაქტი, რომ თუ მაგალითად თქვენ ქართულ მართვის მოწმობაში გაქვთ ბევრი კატეგორია, მაგალითად A, B, C, D, ამ კატეგორიების ჩანაცვლებაც ხდება გამოცდების გარეშე და უბრალოდ გადაიტანენ ბერძნულ მართვის მოწმობაში და შეგიძლიათ სრულად გამოიყენოთ ბერძნული მართვის მოწმობა თავისი კატეგორიებით. ეს საშუალებას მისცემს ზოგადად ჩვენს ემიგრანტებს გაცილებით უკეთ მოახდინონ ინტეგრაცია ევროკავშირის წევრ ქვეყანაში, საბერძნეთში, ჩვენს მეგობარ სახელმწიფოში და ბერძენ და ქართულ ხალხს შორის. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ ჩვენ ერებს შორის არის არა მხოლოდ მრავალწლიანი ისტორიული კავშირები, არამედ თანამედროვე, პრაქტიკული, მყარი ეკონომიკური ურთიერთობები, რაც კიდევ უფრო აახლოებს ჩვენს ერებს ერთმანეთთან.